მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს დღის 12-ზე მეთაუთა სანიკიძე გადაცნობთ. Შეცდომა, რომლის გამოც მეცხრე არხმა ბოდიში მოიხადა, აღმოჩნდა, რომ ტელეკომპანია იმედმაც დაუშვა. Საინფორმაციო პროგრამა ქრონიკის ეთერში 7 აგვისტოს ჟურნალისტმა პირდაპირი ჩართვის დროს სააგენტო GHN-ის ტექსტი შესწორების გარეშე წაიკითხა. სააგენტოს მიერ მექანიკურად აშვებული შეცდომა, რომ 8 აგვისტოს რუსეთმა თავისი ჯარის ქვედანაყოფები და ტექნიკა ოსეთის ტერიტორიაზე ლეგალურად შეიყვანა, პირველად მაყურებელმა 7 აგვისტოს ქრონიკის 11 საათიანი გამოშვების დროს მოისმინა. შეგახსენებთ, რომ საუბარია საინფორმაციო სააგენტო GHN-ის მიერ 2008 წლის ომის ქრონიკაზე მომზადებულ ტექსტზე, სადაც სააგენტო მექანიკური შეცდომა დაუშვა და თქვა, რომ 8 აგვისტოს რუსეთმა საკუთარი ჯარის ქვედანაყოფები ოსეთში ლეგალურად შეიყვანა. გთავაზობთ ნაწყვეტს იმედის ეთერში გასული ჩართვიდან, სადაც სააგენტო შეცდომას არხიც იმეორებს. ქეთიკაშაკაშვილი გააგრძელებს ამ თემაზე საუბარს ქრონიკის ღია ეთერში. 2008 წლის 7 აგვისტოს ომი ცხინვალის რეგიონში ქართულ ჯარებს, სეპარატებსა და რუს სამხედროებს შორის დაიწყო. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო და მან თავისი ჯარის ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა ოსეთის ტერიტორიაზე. თუმცა არხმა, რომელსაც ერთი დღით ადრე ანალოგიური შეცდომა ეთერში თავადას ჰქონდა დაშვებული, მეცხრე არხის გუშინდელ 12 საათიანი გამოშვების უზუსტობას ვრცელი რეპორტაჟები მიუძღვნა და არხი რუსული ინტერესების გადარებაში დაადანაშაულა. მეტიც 17 საათზე იმედმა საინფორმაციო გამოშვების მსვლელობისას GHN-ის მიერ დაშვებული და შემდეგ ჩვენი ეთერით გაშვებული უზუსტობა ბიძინა ივანიშვილის განცხადებად გამოაცხადა. ქრონიკის მსვლელობისას ტიტრ სწორედ ასე ეწერა, ივანიშვილის განცხადება. თუმცა მთავარ გამოშვებაში ტიტრი შეიცვალა და ივანიშვილის ტელევიზიის განცხადება დაიწყო. მეცხრე არხის მექანიკურ შეცდომას რეპორტაჟი ასევე მიუძღვნა ტელეკომპანია რუსთავიორმაც, თუმცა არც იმედს და არც რუსთავიორს არ უხსენებიათ, რომ GHN-ის მიერ შეცდომი დაწერილი სიტყვა ლეგალური დილის 11 საათზე 7 აგვისტოს იმედის ეთერშიც მოხვდა. რუსეთის საქართველოში შემოჭრას დღეს ლეგალური უწოდა ბიძინა ივანიშვილის ტელევიზია. მორიგი სკანდალური განცხადება აგვისტოს ომის თემაზე მეცხრე არხის საინფორმაციო გამოშვებაში გაკეთდა. ტელევიზიამ ბოდიში რამდენიმე საათის შემდეგ მოიხადა. აგვისტოს ომის მეოთხე წლისთავიდან ივანიშვილის კუთვნილი ტელეკომპანიამ მეცხრე არხის ეთერში გაკეთებული განცხადება, რომელთაც მეცხრე არხმა რუსეთის არმიის საქართველოს ტერიტორიაზე შემოჭრას ლეგალური უწოდა. ეს სწორედ ის ვერსიებია, რომლის გავრცელებას ოფიციალური მოსკოვი უკანასკნელი 4 წლის განმავლობაში ცდილობს. მეცხრე არხის ამ სკანდალში გახვევას წინ მისი მფლობელის პოლიტიკური კოალიციის კიდევ ერთი საეჭვო გადაწყვეტილება უძღოდა. ქართული ოცნება ერთადერთი პოლიტიკური ძალა აღმოჩნდა, რომელმაც რუსული აგრესიის შედეგად დაღუპული მეომრების ხსოვნის კვირეულში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. 8 აგვისტოს ორი ტელევიზიის მიერ დაშვებული შეცდომიდან პრეზიდენტმა მხოლოდ ერთ-ერთი ტელეკომპანია გამოყო. მიხეილ სააკაშვილმა არხი ღიად გააკრიტიკა და მას ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის მედია საშუალება უწოდა. ნაწყვეტი პრეზიდენტის გამოსვლიდან დღეს დილით ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის სატელევიზიო არხმა გამოაცხადა, რომ თურმე რუსეთის საქართველოს ტერიტორიაზე 8 აგვისტოს კანონიერად მოქმედებდა. მათ შეუძლიათ თქვანის რაც უნდათ, მაგრამ ელემენტარული ღვთისმიერება უნდა გაგაჩნდეს, რომ ასეთ რამეზე 8 აგვისტოს მაინც არ ელაპარაკო, თქვა გუშინ სააკაშვილმა. მაშინ ერთ-ერთი ფაზა მაგეს დილით ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის სატელევიზიო არხმა გამოაცხადა, რომ რუსეთის ძალება, რომელიც დაბომბეს ჩვენი ტერიტორია, რომელიც შემოიჭრნენ, ფეხვეშ გათელეს ჩვენი სოფლები, ჩვენი ქალაქები, ჩვენი ხალხის სიცოცხლე, რომ თურმე რუსეთის არმია მოქმედებდა სრულიად კანონიერად საქართველოს ტერიტორიაზე. ერთია, რომ გეზიზღებოდა შენი მთავრობა. მეორეა, რომ ამართლებდა შენ ქვეყნის წინააღმდეგ აგრესიას და შენი ქვეყნის დაპყრობის და განადგურების ცდელობას. ყველაზე პარადოქსი კი, მეგობრებო ჩემო, ის არის, რომ დღეს თუჩი როცა გამოდის თვითონ ეს კაცი და იძახს, რომ მე გავაკეთე, ხო, მე გავაკეთე და ვამაყობ ამით. არიან ქართველი პოლიტიკოსები და მათი საშუალებები რუსული ფული დაფინანსებული, რომელიც ამბობენ, რომ თესავენ გაურკვევლობას და დაბნეულობას ამ ყველაფრის გარშემო და ერთი და იგივე იდიოტურ კითხვას ვამენ და იდიოტის გარდა ამერავინ არ დასვავს ამ კითხვას. მექანიკური შეცდომის გამო მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურმა ბოდიში გუშინვე მოიხადა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საუბარია სააგენტო GHN-ის მიერ 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონოლოგიაზე მომზადებულ ტექსტზე, რომელიც გუშინ 12 საათზე ჩვენს პირდაპირ ეთერშიც გავიდა. ტექსტში ნათქვა მიიყო, რომ ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო და მან რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა.
მეცხრე საინფორმაციო სამსახური ბოდიშს ხდის 12 საათიან გამუშვებაში გასული უზუსტობის გამო საუბარია სარგენტო GHN-ის მიერ მომზადებულ 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონოლოგიაზე, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში წავიკითხეთ. სიტყვა ლეგალურის გამო ბოდიში მოიხადა საინფორმაციო სააგენტო GHN-მაც წაგეკითხავთ ტექსტ, რომელიც სააგენტომ გუშინვე გაავრცელა. საუბარია ტექსტში გამოყენებულ სიტყვაზე ლეგალურად, რომელიც ბრჭყალებში უნდა იყოს ჩასმული. ამ დროისთვის შეცდომა უკვე გასწორებულია. ვაღიარებთ, რომ მექანიკურმა შეცდომამ აზრის მნიშვნელობა შეცვალა, რისთვისაც ბოდიშს ვიხდით. განსაკუთრებულ ბოდიშს ვუხდით ჩვენს კოლეგებს შექმნილი უხერხულობისთვის. იმეც ვიტოვებთ, რომ ჩვენი მკითხველი გაგებით მოეკიდება ჩვენს მიერ უნებლიე დაშვებულ და არა მიზან მიმართულ შეცდომას. ეს არის სააგენტო GHN-ის მიერ გავრცელებული განცხადება. ახლა კი დღის სხვა სიახლეები. მორიგი უარი ქართულ ოცნებას რუსთავის მერიამ კოალიციას 19 აგვისტოს გასამართი აქციისთვის ადგილების გამოყოფაზე ისევ უარი უთხრა. წერილში, რომელიც მერიაში შეიტანეს, ორი ტერიტორია იყო მითითებული, თუმცა მუნიციპალიტეტმა არც ერთზე არ გასცა აქციის ჩატარების ნებართვა. რუსთავის თვითმმართველობამ უარი ასე ახსნა. ცენტრალურ მოედანზე კულტურული ღონისძიებებია დაგეგმილი, მეგობრობის გამზირზე კი სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობს. მერიამ კოალიციას რეკომენდაციითაც მიმართა და აქციის გასამართად ქალაქის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული მინდვრების შესთავაზა. ამ უარის შემდეგ ქართული ოცნება რუსთავის თვითმმართველობაში კიდევ ერთი განაცხადის შეტანას განმეორებით აპირებს. შეთავაზებული მართალია არის ოლი არტენაბია, მაგრამ გამახსოვთ, ეს არის ქალაქგარეთ ფაქტობრივად მინდორში, რაც წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში ჯერ ერთი მიუღებელია, მეორეც თუ მინდორში უნდა და აქციის ჩატარება ამ საარჩევნო სუბიექტს, მაშინ საერთოდ არ იქნებოდა გაფრთხილების წელი და არა ვართვალდებული იმ გავაფრთხილოს. ჩვენ დღეს მიუმართავთ ხელახალი განმეორებით გაფრთხილებით. ამ შემთხვევაში ჩვენ დავასახელებთ კონკრეტული სხვა მისამართი. ეს არის ჟიული შარტავას სახელობის მოედანი, რომელსაც ჩვენ უკვე ვაცნობებთ, რომ იქ აუცილებლად გამართება. სახელმწიფო აუდიტი ბიძინა ივანიშვილსა და კახი კალაძეს მიმართავს და სთხოვს საკუთარი ანგარიშებიდან მოხსნილი თანხა ისევ ანგარიშებზე დააბრუნონ. ნათია მოგალაძის სამსახურის ინფორმაციით ივანიშვილმა და კალაძემ საბანკო ანგარიშებიდან ნაღდი ფულის სახით მილიონები გაიტანეს. იმისათვის, რომ მილიონობით ლარის ხარჯვა კანონთან იყო შესაბამისობაში, ქართული ოცნების ლიდერებს ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა წერილები გაუგზავნა და თანხის ხარჯვის დოკუმენტაციაც კი მოსთხოვა. ამ უარის გამო ახლა სახელმწიფო აუდიტი კალაძესა და ივანიშვილს სთხოვს, რომ ნაღდი ფულის სახით გატანილი თანხა ისევ ანგარიშ ებზე დაბრუნდეს. ამ მოთხოვნას უკანონოდ მიიჩნევს ქართული ოცნების ადვოკატი. ვლადიმერ პუტინის გუშინდელი განცხადების შემდეგ საქართველოს საგარეო უწყება განცხადებას ავრცელებს. ოფიციალური თბილისი ფიქრობს, რომ საერთაშორისო თანამეგობრობამ რუსეთს ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ ძალის გამოუყენებლობის გარანტიები უნდა მოსთხოვოს. ნაწყვეტი ვაშაძის უწყების განცხადებიდან. რუსეთის პრეზიდენტმა პუტინმა აღიარა, რომ რუსეთმა საქართველოში შემოჭრის სამხედრო გეგმა ჯერ კიდევ 2006 წელს შეიმუშავა. ეს განცხადება ეწინააღმდეგება რუსეთის მანამდე არსებულ პოზიციას, რომ 2008 წლის სამხედრო აგრესია საქართველოს მოქმედებების საპასუხოდ განხორციელდა და მიზნად რუსეთის მოქალაქეების დაცვას ისახავდა. ეს განცხადება ასევე რუსეთის აგრესიის წინასწარ განზრახულ ხასიათსა და რუსეთის მიერ საერთაშორისო სამართლის სრულ უგულებელყოფას უსვამს ხაზს. პრეზიდენტ პუტინის პირდაპირი აღიარება, რომ 2008 წლის აგრესია წინასწარ განზრახული ხასიათის იყო, კონფლიქტის არსის შეფასებისთვის მნიშვნელოვან საფუძველს იძლევა. განცხადება ადასტურებს საქართველოს მყარ პოზიციას იმის შესახებ, რომ 2008 წლის აგვისტოს მოქმედებები სუვერენული ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული დაგეგმილი ღონისძიება იყო. ნათქვამია განცხადებაში. პუტინის გამოსვლის შემდეგ საგარეო უწყება საერთაშორისო თანამეგობრობას მოუწოდებს, რომ საოკუპაციო ძალების საქართველოდან გასაყვანად რუსეთზე ზეწოლა კიდევ განაგრძოს. ახლა კი პუტინის ის განცხადება, რომელსაც საგარეო უწყება გამოეხმაური 2008 წლის აგვისტოში მოქმედების გეგმა რუსეთს ჯერ კიდევ 2006 წელს ჰქონდა შემუშავებული. განაცხადა რუსეთის პრეზიდენტმა რუსი ჟურნალისტის მიერ დასმული შეკითხვის პასუხად. პუტინმა კიდევ ერთხელ განმარტა, რომ რუსი სამხედროები სწორედ ამ გეგმის მიხედვით მოქმედებდნენ და გეგმის ფარგლებში ხდებოდა როგორც ტექნიკის მობილიზება, ასევე სხვა მანევრები. კომენტარი ცხინვალში ჩასულმა რუსეთის პრემიერმა დიმიტრი მედვედევმაც გააკეთა და თქვა, რომ გადაწყვეტილების მიღება არც თუ იოლე იყო. Коллеги, план был и, по-моему, это не секрет. გეგმა იყო და ამ გეგმის ფარგლებში მოქმედებდა რუსეთი. ამის შესახებ ადრეც საჯაროდ გამოცხადე. გეგმა გენერალურმა შტაბმა 2006 წლის ბოლოს შეიმუშავა და მე იგი 2007 წლის დასაწყისში დავამტკიცე. ამ გეგმის ფარგლებში მზადდებოდა ეგრეთ წოდებული სამხედრო ოსეთის ფორმირებები. უშუალოდ ვიტყვით, ჩვენი სამხედრო სპეციალისტები ვარაუდობდნენ, რომ ეს მეტნაკლებად აზრს მოკლებული იყო, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ეს ხალხი საჭირონი გახდნენ, რადგან ვაშკაცურად იბრძოდნენ თავიანთი სამშობლოს დასაცავად. ამ გეგმის ფარგლებში მოხდა ტექნიკის მობილიზება, ასევე სხვა მანევრები.
Simboluri shekreba da santlebis aktsia gorshe chven gvaxsovs 2008 tslis agresia es tsartsera khalakis tsentrshi simbolurat santlebit gaketda aktsiashi monatsileobis misageba da santlebis dasantebat gorshe mosakhleoba svada sva sofliidan chavida mat kidev ertkhol gaixsenes 2008 tslis omshi dagopuli kartveli gmirebi da mat khsaunas patebi miages santlebis antebis shemde gorshe antebuli farnebis gamshes მინდა თქვა რომ არც ქართული ოცნება და არც საქართველოს მოსახლეობა ამ გმირების სახელებს არასოდეს არ დაივიწყებს და ყოველთვის ღირსეულ პატივს მიაგებს მათ ხსოვნას. აგვისტოს ომში დაღუპულები გაიხსენეს ფოთშიც ქართული ოცნების ფოთის ახალგაზრდული ფრთის წევრები ქალაქის ცენტრში შეიკრიბნენ სიმბოლური აქციის მოწყობით და სანთლების დანთებით ახალგაზრდებმა ომის თარიღი გამოსახეს და 12 დაღუპული სახელზე სანთლები დაანთეს. წაიკითხეს ლექსებიც. ქედის მოხრა ჩვენი განსაკუთრებული პატივისცემა ყველა გარდაცვლილის სულს ვინ სამშობლო შეეწირა დღეს რამდენიმე ღონისძიება ჰქონდა და ეს არის ბოლო ის აქცია დღეს რომელიც ჩვენმა ახალგაზრდულმა მოძრაობამ დაგეგმა ეს არის ჩვენი ახალგაზრდების დამოკიდებულება პატივისცემა ომში დაღუპული ჩვენი ბიჭების მიმართ კარგად ვიცით 2008 წლის 8 აგვისტოს მომხდარი ტრაგედიის შესახებ და ჩვენ ახალგაზრდებს გვინდოდა რომ ამით ამ პატარა მოკრძალებული ღონისძიებით პატივი მიგოგო იმ გარდაცვლილთა სულთათვის რომლებიც შეეწინენ ამ დღეს მედიისთვის დახურული შეხვედრა ოზურგეთში ნაციონალური მოძრაობის ოფისთან დღის მეორე ნახევარში ხალხმრავლობა იყო. ოფისში საჯარო სკოლების პედაგოგები, ინდმეწარმეები და ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორები გამოჩნდნენ. თუმცა შეხვედრის დასრულების შემდეგ ყველა მათგან ჟურნალისტების კითხვებზე გასხოვებული პასუხები ჰქონდა. კითხვა რა თემაზე მიმდინარეობდა შეხვედრა პარტიის ოფისში უპასუხო დატოვა ნაციონალური მოძრაობის ოზურგეთის ორგანიზაციის მდივანმა. შეგახსენებთ, რომ ხსოვნის კვირეულის გამო 7 და 8 აგვისტოს მართლ პარტიას წინა საარჩევნო კამპანია ოფიციალურად ჰქონდა. და მინდა გიბარათ ნაციონალური მოძრაობის შეხვედრა არის რომ თეატრ რა შეხვედრა არის მაგრამ აი ვიცი ეხლა ვახ შეხვედრა მე დავინდა ყავა ჩვენი ოფისის საქართველოს ი ჩვენი ოფისიდან ვიქ ბატონო დავახლე ეს საქართველოს და გიქცათო დღეს დაბადებული ყავს მართული პარტიის ოფისში. და არიცით რა საკითხებზე უნდა ისაუბრო? არ არის ნამდვილად, მაგრამ მაინტერესებს. არჩევნების შესახებ. ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარი კანდიდატი ელიტა ბურჯის ადვოკატის დაკავებას უკანონობად აცხადებს. ეკაბესელია იურისტ სოლიდარობას უცხადებს და ამბობს, რომ მისი დაკავება და სასჯელი 4-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა კანონს ხდება. შეგახსენებთ, რომ თბილისის საქალაქო სასამართლომ 2 დღის წინ ელიტა ბურჯის ადვოკატ იმედა ნიკურაძეს 4-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ადვოკატისთვის ხელის შეშლა, ადვოკატის საქმიანობაში ჩარევა, ადვოკატის მიმართ რეპრესიული ზომების გატარება, იმიტომ რომ ის იცავს თავისი დასაცავის ან თავისი კლიენტის ინტერესებს და ახორციელებს ამას აქტიურად და გაბედულად და ამის გამო მას აკავებს ადმინისტრაციული წესი და აპატიმრებს სასამართლო, ეს არის ის ფაქტი, რომელზედაც ჩვენ ყველას ნებისმიერ ადამიანს, ვისაც პრეტენზია აქვს, რომ ამ ქვეყანაში უნდა სამართლიანობა, ექნება პროტესტის გზობა. მე უცხადებ სოლიდარობას, მხარდაჭერას და ამ ინფორმაციას ჩვენ მივაწვდით უფლებადამცველ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რათა მათ მოახდინონ ამ უკანონობაზე რეაგირება. ეს არის ახალი 12-ზე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ახალი დეტალები ბონდოს შალიკიანის მკვლელობის საქმეში. ბელორუსი სამართალდამცავები მკვლელობას უცხოურ კრიმინალურ დაჯგუფებებს შორის საქმის გარჩევას უკავშირებენ. ეს განცხადება ჟურნალისტებთან ბელორუსის საგამოძიებო კომიტეტის ხელმძღვანელმა გააკეთა. ვალერი ვაკულჩიკის თქმით, საქმის გარემოებების დადგენის მიზნით გამოძიება ჯერ ისევ გრძელდება. ამ პროცესში ბელორუსი სამართალდამცავები რამდენიმე უცხოური ქვეყნის კოლეგასთანაც თანამშრომლობენ. შეგახსენებთ, რომ ბონდო შალიკიანი მინსკში 7 აგვისტოს მოკლეს. ტყიბულის ყოფილი მაჟორიტარი დეპუტატი ბონდო შალიკიანი 2004 წელს სპეცოპერაციის დროს დააკავეს. მაშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ მის სახლში ცეცხლსასროლი იარაღი იპოვეს. ბოლო წლებში შალიკიანი საზღვარგარეთ ცხოვრობდა. ხმაური იყო დღეს სამტრედიის ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე ეგრისისა და ბაგრატიონების ქუჩების მოსახლეობამ ბაგრატიონის ქუჩაზე ახალი სანიაღვრე არხის მშენებლობა გააპროტესტა. სამშენებლო სამუშაოებს შეპესე არგოს დირექციის დაკვეთით ინდმეწარმე ნოდარ ჩაჩუა აწარმოებს. ადგილობრივები ვარაუდობენ, რომ ბაზრიდან გამოსული წყალი ამორტიზირებულ არხებს მთლიანად ამოავსებს და წვიმის დროს მათ ეზოებს დატბორავს. ბაზრის დირექტორმა ეს პრობლემა დღეს უკომენტაროდ დატოვა.
როცა დაწვინდება წყალი შენ შემოდის ეზოში. არანაირი სახსები არ მას მესოს მოუზინო გავაკეთო რაიმე და ეხლა ახლა წყლოსო ჩამიდებენ. უბედურება იყოს დავიშვე პატარა ბავშვი ყო სახში. მე არანაირად არ ვშვები. აგერ კანალიზაცია გადის გაიყვანოს იქ და შევუტოთ ბოლომდე. სამი ქუჩის დაკავშირებით შუა ქუჩის შუა ოჯახებში გადის. ის უნდა გაიწვიდოს ყველაზე მეტად იქ და მერე ახლა ამის გამოტანა აგი და არც ისე აუცილებელი არა და არც საჭიროებას არ წარმოადგენს. ჩვენ ამაშო სისტემატურად წინდა და ყოველ მასიო ორი სხვა. ეგ ვინ თქვა? ბაზი ჯერდებს მაშინგელია, მაშინგელია. და ჩვენ ხო მაცხოვრებლები ვართ. ჩვენ ხო ბაზარში ვცხოვრობთ აქტიურად. და რაღაცის ხელშეწყობა ერთი რა რო ბაზრის ნაგავი ნუჩამოვა ჩვენ სახლებში. ეიტატი ახლა ნომერაბარაკეთები ახლა. მოსახლეობის მოთხოვნები. მე დავდავ დავირები და ის ვიკვირაბარაკეთ. გაიგანე. დავჭდე. კამერას ნუ და ამტრავ. არა ჩვენ მოსახლეობას მოუკავით. ჩვენ რა იყო? კიდევ ერთი დახურული შეხვედრა პრეზიდენტ სააკაშვილთან შეხვედრის მონაწილეები ფოთისპორტის დახურულ ზონაში ყვითელი ავტობუსებით შეიყვანეს. შეხვედრა მედიისთვის ამჯერადაც დახურული აღმოჩნდა იმის გამო, რომ მოქალაქეები პორტის ტერიტორიაზე ავტობუსებით შევიდნენ. ჟურნალისტებმა მათთან გასაუბრებაც ვერ მოახერხეს. უცნობი დარჩა ისიც, თუ რა მიზნით მიიპატიჟეს ისინი პრეზიდენტთან შეხვედრაზე. ჟურნალისტებთან სახელმწიფო დაცვის თანამშრომელმა მხოლოდ ის აღნიშნა, რომ ეს შეხვედრა ყველა მედია საშუალებისთვის დახურული იყო. მიზეზი მითხარი რატო არ გვიშობ და დიპატორო დაუბრუნდები და წავალთ უკან. ოღონდ მიზეზი გვითხარი. პრესამსახურმა უნდა დართოს ნება მას მედიის საშუალებების დასწრება. ეს დაუკავშირდეთ პრესამსახურს და მაგსა ეგ საკითხები. არა, არ ვიცი რა. ეგ საკითხები განიხილეთ პრესამსახურთან. პრესამსახურთან წარმომადგენლები? დღეს გახდება ცნობილი, ვინ დაიკავებს ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერის თანამდებობას. ამ თემაზე განცხადებას პარტიის გენერალური მდივანი დღის 2 საათზე გააკეთებს. წინასწარი ინფორმაციით, ამ თანამდებობას პარტიის ერთ-ერთი წევრი დეპუტატი ჩიორა თაქთაქიშვილი დაიკავებს. ამბროლაური, ლენტეხი, ბაღდათი ამ რაიონებში დღეს მემარჯვენეები მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს წარადგენენ. პარტიის თავმჯდომარე დავით გამყლალიძე ყველა კანდიდატს დღეს თავად დაასახელებს. პრესკონფერენცია პარტიის ქუთაისის ოფისშია დაგეგმილი. პურის მოედანზე ცენტრალური წყლის მილია გასკდარი მილის გახეთქვა მთლიანად გზის დაზიანება გამოიწვია. წყალი ჩავიდა მიმდებარე სახლების სარდაფებშიც. მილის გახეთქვა მოედანზე მშენებარე სასტუმროს საკანალიზაციო დრენაჟის გაყვანის დროს მოხდა. სასტუმროს ვინმე ხიდერი აშენებს, რომელიც ამობნის ერთ-ერთი მცხოვრებია. მეზობლები მეცხრიახთან პირადი საუბრისას აცხადებენ, რომ სასტუმროს საკანალიზაციო მილების გაყვანა თვეზე მეტია მიმდინარეობს და მილის გასკდომის შემთხვევები ხშირია, თუმცა უსაფრთხოების ზომები დღემდე არ არის დაცული. თუმცა სასტუმროს მშენებარე ტერიტორიაზე მომუშავეებს გასხოვებული პასუხი აქვს და ისინი ამბობენ, რომ წყლის მილის გახეთქვა მისი სიძველის გამო მოხდა. შეშე საგანერბით კი არა. არა, ეს საერთოდ ხო ეს არა ადამიანი ერთ სამუშაოს რო შეასრულებს, უნდა იყოს მეორე სამუშაოს ხო იწევს ის ერთი გაფუჭებული სამსახური ან რაღაც. მოაწესრიგონ ერთი 1 2 3 კვირაა მარტო მტვერი შემოდის სახში, სადარ დავრეკე მერიაში იმაში ამის რაღაცად გაფუჭდა, არ გააკეთეს კარგად ნორმალურად. ის მასთან ახლა ამას არაფერი შეხება. არა, ამბობენ რომ აქ რაღაც შენდება და იმის კანალიზაცია გაყავდათ და იმიტომ. არა, მურს არ მუშაობდა სამუშაოს საერთოდ არ ეწარმოდა, ხალხი მეზობლებიც არის ნორმალური, აი მეორე სართულზე მესამეზე უყურებდა რომ სამუშაო იყო დამთავრებული. პროვა თვითონ გასკდა ბანკში, ხალხი წერ არის დაკეტეს მომის გამო. თავისით გასკდა. პროვა არც არაფერი არ მოხდა, რაც მუშაობდა, არც არავის არაფერი მოუტა. წინასარჩევნო შეხვედრები გრძელდება და საქმეება მშობლებს, განათლება შულებს, დაფასება პენსიონერებს. ქრისტიან დემოკრატების ლიდერებმა ოზურგეთში ამორჩევლებს საკუთარი საარჩევნო პრიორიტეტები გააცნეს. პარტიის ლიდერები გიორგი თარგამაძე, ინგა გრიგოლია და გიორგი ახვლედიანი მხარდამჭერებს კლუბ მერცხალის მოედანზე შეხვდნენ. ქრისტიან დემოკრატების მხარდამჭერები ოზურგეთში ზუგდიდიდან, წალენჯიხიდან, ფოთიდან, სამტრედიდან, ბათუმიდან და გურიის სხვადასხვა სოფლიდან ჩავიდნენ. იმ ადამიანებით მანიპულირება ხო უკან ქართველს? მათი მართვა უფრო იოლია. ყველა ჩვენგანი საერთო ამოცანაა. ქნად ერთიანი საქართველოს ყველა თაობისთვის, სადაც ამ თაობების ყველა წარმომადგენელი ერთის მხრივ იპოვის საკუთარ ადგილს ამ საზოგადოებაში და მეორეს მხრივ უზრუნველყოფს თავიანთი შვილების განათლებას, მშობლების დასაქმებას და ხანდაზმულების პენსიონერების დაფასებას. და მე ვფიქრობ, ყველასთვის ნათელი ეს ჩვენი წარმართება ამარჩევნებში არის გარდაუვალი. ჩვენ მხარდამჭერებს პირდებით იმას, რომ შეხვდეთ ქვეყანას, სადაც ბავშვებს ექნებათ განათლება, მათ მშობლებს დასაქმების საშუალება, ყველა ხანდაზმულ ადამიანს დაფასება და ღირსეული ცხოვრება.
ეს არის ახალი 12-ზე პირდაპირ ეთერში უცხოეთის ახალი ამბები ბრუნდებით. მუამარ კადაფის რეჟიმის დამხობიდან ერთი წლის შემდეგ ლიბიაში გარდამავალმა ხელისუფლებამ ძალაუფლება ეროვნულ კონგრესს გადასცა. საზეიმო ცერემონია უსაფრთხოების განსაკუთრებული დაცვით ჩატარდა დედაქალაქის ქუჩებში, ასეულობით ადამიანი იყო შეკრებილი. ტრიპოლის წამებულთა მოედანზე ლიბიელები ძალაუფლების მშვიდობიან ეგზით გადაცემას ზეიმობენ. მუამარ კადაფის მრავალწლიანი რეჟიმის დამხობის შემდეგ პირველად ძალაუფლება საკანონმდებლო ორგანოს გადაეცა. ეს უდიდესი გრძნობაა ყველა ლიბიელს დღეს ერთნაირი განწყობა აქვს. ეს არის დღესასწაული, რომელიც ორ მნიშვნელოვან ამბავს დაემთხვა, რამადანის წმინდათოს და ტრიპოლის გათავისუფლების ლისტავს. ჩვენ დღეს თავისუფლები ვარ და ჩვენ სირიელ ძმებს მალე გათავისუფლებას უსურვებ. ჩემი შვილის მკვლელობის გამო დღეს შური ვიძიე. ის მუამარ კადაფის წინააღმდეგ იბრძოდა. დღეს ბედნიერი ვარ, მიუხედავად იმისა, რომ დავკარგე ყველაზე ძვირფასი ადამიანი. მე ლიბიას მიუძღვენი ჩემი შვილი. ძალაუფლების გადაცემის საზეიმო ცერემონია ტრიპოლიში, სასტუმრო რიქსონში გაიმართა, სადაც უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები იყო მიღებული. ივლისში არჩეულ ეროვნულ კონგრესში 200 კანონმდებელია. აქედან 120 მანდატი დამოუკიდებელ დეპუტატებს ერგოთ. კონგრესში 80 დეპუტატისგან შემდგარი ლიბერალური კოალიცია იქმნება, რომელსაც სათავეში ოპოზიციის ომისდროინდელი მეთაური მაჰმუდ ჯიბრილი უხელმძღვანელებს. ეროვნული გარდამავალი საბჭო კონგრესს ძალაუფლებას გადასცემს და კონსტიტუციურ ვალდებულებებს აკისრებს. ამიერიდან ლიბიელი ხალხის ერთადერთი ლეგიტიმური წარმომადგენელი კონგრესია. უახლოეს დღეებში კონგრესი ახალ პრემიერ-მინისტრს აირჩევს, რომელიც მთავრობას უხელმძღვანელებს. ლიბიაში სრულფასოვანი საპარლამენტო არჩევნები მომავალ წელს ახალი კონსტიტუციის მიღების შემდეგ ჩატარდება. სირიელი ჟურნალისტები ქვეყანაში სიტყვისა და თავისუფლების დასაცავად გამოდიან. დამასკოში სახელმწიფო ტელევიზიის წინ შეკრებილი მედიის წარმომადგენლები ტელევიზიის შენობაში აფეთქებას აპროტესტებენ. ამბობენ, რომ აფეთქება ასადის მთავრობის მხრიდან პრესისა და სიტყვის თავისუფლებაზე ზეწოლის კიდევ ერთი გამოვლინებაა. აქციის მონაწილეების განმარტებით ხელისუფლება მედიას მსგავსი ტერორისტული ქმედებებით ვერ შეაშენებს, თუმცა მომხდარზე საკუთარი არგუმენტი აქვს ხელისუფლებას. მთავრობა ტერაქტში სირიის მტრებს ადანაშაულებს. ოფიციალური დამასკოს განცხადებით აფეთქება არაბეთის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრების დოჰაში ვიზიტის დროს დაიგეგმა. უკანონო და ტერორისტული ქმედებები, რასაც ასადის რეჟიმი მედიაზე ახდენს, უნდა შეწყდეს. ვინდა სიმართლე უთხრათ ხალხს, ნუ გგონიათ, რომ მსგავსი ქმედებები შეგვაშინებენ პირიქით, ჩვენ მორალურად უფრო გავძლიერდებით. ნავთობმაგნატი პლატონ ლებედევი საპყრობილეს მომავალი წლის მარტში დატოვებს. ეს გადაწყვეტილება რუსეთის უზენაესმა სასამართლომ მიიღო. იუკოსის ყოფილი ხელმძღვანელი მიხეილ ხადარკოვსკი და მისი პარტნიორი პლატონ ლებედევი საშელს თაღლითობის, ფულის გათეთრებისა და გადასახადებისთვის თავის არიდების გამოიხდიან. 2005 წლის შემდეგ იმყოფებიან, თუმცა კანონში შეტანილმა ცვლილებებმა, რაც ფინანსური დანაშაულისთვის სარჩელი შერბილებას გულისხმობს, ლებედევის ადვოკატს საშუალება მისცა, რომ სასამართლოში აპელაცია შეეტანა და პატიმრის გათავისუფლება მოეთხოვა. ადვოკატის განმარტებით ლებედევმა მრავალწლიანი პატიმრობით სასჯელი უკვე მოიხადა. ცნობილი ხდება ისიც, რომ კანონში შეტანილი ცვლილების გამო გადაიხედება ხადარკოვსკის სასჯელიც. თუ ლებედევი მართლაც დატოვებს საპყრობილეს, ეს თავიდან დაშვებული უსამართლობის აღიარება იქნება. დიდი ზიანი მიადგება სახელმწიფო ინსტიტუტებს. ეს გადაწყვეტილება ვერ აღადგენს ვერც სასამართლოს შელახულ იმიჯს და ვერც ხალხის ნდობას მართლმსაჯულებისადმი. დღეიდან ბერლინის ტურისტები რამდენიმე ნაბიჯით შემოივლენ. ამის საშუალებას მათ ქალაქის ცენტრში გაკეთებული დიდი რუქა მისცემთ. 8 გერმანელმა მხატვარმა რიყის ქვებისგან გაკეთებული რუქა ბერლინის დაარსების 775-მე იუბილეს მიუძღვნა. Also es geht um das den 750 ორი თვე დაგჭირდა რუკის შესაქმნელად. ჩვენი თვალით დანახული ბერლინი რუკაზე გადმოვიტანეთ. ძირითადი ნაწილი უკვე ავაწყვეთ და თვის ბოლომდე დავასრულებთ კიდეც. ვენაში ცნობილ რუმინელ პიანისტ მიხაელა ორსულიასას გლოვობენ. 33 წლის პიანისტი ვენაში საკუთარ სახლში გარდაცვლილი იპოვეს. მან ფორტეპიანოზე დაკვრა ჯერ კიდევ 5 წლის ასაკში დაიწყო. 12 წლის ორსულიასაკი უკვე ვენის კონსერვატორიის მოსწავლე იყო. მუსიკალური კარიერის მანძილზე პიანისტი უკრავდა ვენის, ლონდონის, ბერლინისა და საფრანგეთის ეროვნულ ორკესტრებთან ერთად. მიხაელა ურსულიასა თანამედროვეობის ერთ-ერთი უდიდესი ახალგაზრდა პიანისტი იყო. მეამაყება, რომ იგი ჩვენთან წარმოდგენებს ხშირად მართავდა. ჩვენ ძალიან დაგვაკლდება მისი შემოქმედება. იტალიელმა მკვინთავებმა 2000 წლის წინანდელი რომაული სავაჭრო ხომალდ დე იპოვესის ვარეზეს პროვინციის სანაპიროზე ჩამარხული იყო. ნახველთა საოცრად ხომალს თითქმის პირველადი სახე აქვს შენარჩუნებული. მასზე ღვინი, ზეთისა და მარცვლეულის ნარჩენებით 200 რომაული ამფორაც იპოვეს. ამ შემთხვევის შესწავლა და ხომალდის კვლევა მეცნიერებმა უკვე დაიწყეს.
Argentinaში კი 1999 წელს ნაპოვნი 500 წლის მუმიას მეცნიერებმა დნმ-ის ანალიზი უკვე გაუკეთეს. კვლევების შედეგად დადგინდა, რომ მუმიის ცილების შემადგენლობა რესპირატორული ინფექციები დაავადებული პაციენტის შესაბამისია. საუბარია ბაქტერიაზე, რაც სასუნთქი გზების დაავადებას იწვევს. მეცნიერების ვარაუდით, კვლევა იმ დაავადებების თავიდან არიდებას შეუწყობს ხელს, რომლებიც ჯერ კიდევ ანტიკური ხანიდან არის ცნობილი. კვლევით ვაკვირდებით, აქტიურია თუ არა ბაქტერია. ფარაონ ტუტანხამონის დნმ-ის კვლევისას მის სხეულში მალარიის ბაქტერია აღმოჩნდა, მაგრამ ჩვენ დაზუსტებით არ ვიცით, იყო თუ არა მალარია ფარაონის სიკვდილის მიზეზი. და კიდევ ერთი კვლევა ოკეანეებში მჟავიანობა არის მომატებული, მიზეზი დედამიწის კლიმატური ცვლილებებია. ბრიტანელი მეცნიერების აზრით მომატებული მჟავიანობა ეკოლოგიურად განსაკუთრებით საშიშია წყალქვეშა სამყაროსთვის. გამოკვლევებმა დაადგინა, რომ მომატებული მჟავიანობის გამო მოლუსკები სასიცოცხლოდ აუცილებელ კალციუმის კარბონატს საკმარისად ვეღარ იღებენ. მჟავიანობის განსაკუთრებით მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდა პოლარულ ზონაში, თუმცა მეცნიერები ამბობენ, რომ პრობლემა მალე თბილ ზონაშიც გავრცელდება. ყველაზე რთული პრობლემა ისაა, რომ კალციუმის შეწოვის მაჩვენებელი იკლებს. ანტარქტიკაში მდგომარეობა გართულდება 2040 წლისათვის, ხოლო ტროპიკულ რეგიონებში 2050-2100 წლებში. ჟავიანობა ეკოლოგიურ პრობლემებს წარმოშობს, რადგან ოკეანის ბინადრებს არსებობისთვის ძლიერი დამცავი გარსი სჭირდებათ. ოკეანე მსოფლიოს მთლიანი ეკოსისტემის ფუნდამენტური ნაწილია. სოფლიო ეკონომიკური კრიზისის ფონზე ბელგიასა და ინდოეთს შორის სავაჭრო ბრუნვა მაინც გაიზარდა და 13 მილიარდ ევროს გადააჭარბა. წარმატებული თანამშრომლობის შედეგები ნიუ-დელიში ინდოეთის პრემიერ-მინისტრმა და ბელგიის ვიცე-პრემიერმა ერთად შეაჯამეს. ორ ქვეყანას შორის ხელი მოაწერა ახალ შეთანხმებასაც, რის მიხედვითაც ინდოეთში რკინიგზის მოდერნიზება უნდა მოხდეს. Filled with the management of new station sign MOU with the Minister of ხელი მოაწერეთ რკინიგზასთან დაკავშირებით ახალ შეთანხმებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. იგეგმება ახალი სადგურების მშენებლობა და საავტომობილო გზების განვითარება. ჩვენ ვითანამშრომლებთ ბირთვული ენერგიის, მედიცინისა და სამეცნიერო კვლევით სფეროებში. შანხაის ტაიფუნმა გადაუარა ქარი სიჩქარე საათში 150 კილომეტრი იყო. ძლიერმა ქარმა სახლებს სახურავები ახადა და ხეები ძვირფესვიანად მოგლიჯა. წაქცეულია ელექტროენერგიის გადამცემი ანძებიც, რის გამოც ქალაქის დიდი ნაწილი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. ტაიფუნის შედეგად მოვარდნილმა წყალმა დატბორა ქუჩებიც. ამ დროისთვის ქალაქში ისევ პარალიზებულია საგზაო მოძრაობა. და გამოშვების ბოლოს 2008 წლის ომის გმირები გაიხსენეს გორის თეატრშიც. გიორგი ერისთავის სახელობის დრამატულ თეატრში სოსო დემსაძის სპექტაკლი აგვისტოს ცხელი დღეები წარადგინეს. ამ სპექტაკლის პრემიერა შარშან 8 აგვისტოს მოეწყო. ხსოვნის კვირეულში აგვისტოს ცხელი დღეების მაყურებლისთვის ჩვენება დღიდან უკვე ტრადიციად დამკვიდრდება. ფიქრობ, როგორც ნებისმიერი მოქალაქე, ასევე ყველა შემოქმედი, ალბათ ამ მოვლენის მიმართ გულგრილი არ ჩება და აი ამ თემაზე არის რეაქცია და ამ სპექტაკლს შეუძღვით ყველა იმ დაღუპულ ჯარისკაც თუ მოქალაქეს. ამით ახალი 12-ზე დასრულებულია. მე დროები დაგემშვიდობები და ახალი ამბები დარწმუნდით, რომ 15 საათზე შევხვდებით.